კი, მართალი ხარ, საბოლოო ტექსტი ჯერ არ გვინახავს. Ფიქრობ, კვირის ბოლოსთვის მეტი დეტალი გვეცოდინება, როგორც კი ვიცე-პრეზიდენტ ვენსა და ირანის მაღალი რანგის ოფიციალურ პირებს შორის ოფიციალური ხელმოწერის ცერემონია გაიმართება. ჩემი აზრით ეს შეთანხმება იყო პირველი ნაბიჯი იმაში, რაც უდავოდ იქნება გრძელი და რადგან უბრალოდ რომ თქვათ, უნდა ვაღიაროთ ფაქტი, რომ შეერთებული შტატებისა და ისრაელის მიერ ჩატარებულმა 38 დღიანმა კამპანიამ თავის მიზნებს ვერ მიაღწია. მან უდავოდ აჩვენა სამხედრო უპირატესობა. მაგრამ ის ეფუძნებოდა მცდარ ვარაუდებს, რომ ეს იქნებოდა სწრაფი და მარტივი ოპერაცია, რომელიც შესაძლოა რეჟიმის შეცვლას ან რეჟიმის დაშლასაც კი მიაღწევდა. და სინამდვილეში ამ ეტაპზე სრულიად საპირისპირო შედეგი მივიღეთ, ეს არ ნიშნავს, რომ მომავალში სიფთულეები არ იქნება. ვფიქრობ, რამდენიმე მნიშვნელოვანი გამოწვევაა გამოსაყოფი. პირველ რიგში დიპლომატიური პროცესი სავარაუდოდ ხანგრძლივი იქნება. ირანი და შეერთებული შტატები საკმაოდ დიდი ხანია მოლაპარაკებებს აწარმოებენ ომის დაწყებამდე 2 დღითაც კი. ამიტომ უნდა ველოდოთ კიდევ უფრო მეტ სირთულეს და ასევე იმ ადამიანების მცდელობებს, ვინც პროცესის ჩაშლას ცდილობს, მაგალითად პრემიერ-მინისტრი ნეთანიაჰუ, რომელმაც აშკარად ჩვენთვის ყველასთვის ნათელია, რომ ის ამ ურთიერთგაგების მემორანდუმის წინააღმდეგია. მაგრამ ირანის ბირთვულ პროგრამაზე რაიმე სახის შეთანხმების მიღწევა ვფიქრობ, უფრო ფართო საერთაშორისო ინტერესშია და განსაკუთრებით აშატეშოსის ინტერესში. შეთანხმების არ მიღწევა ნამდვილად უარყოფითია რეგიონისთვის. ასევე ვითხოვდი, რომ ეს აუცილებლად არ მოუტანს უკეთეს უსაფრთხოებას ისრაელსაც. საბოლოოდ, როგორც ბოლოს შენიშნა, მოქმედი სისტემა არსებობს და ამას ვაფასებ. უფრო მარტივია, რომ მას რეჟიმად ვუწოდოთ. მაგრამ ის უკვე 10 წლეულებია ხელისუფლებაშია და ახლა ეკონომიკურ გამოწვევებსა და აღდგენის სირთულეებს შეეჯახება. რა თქმა უნდა, მას დიდი ხანია ლეგიტიმურობის კრიზისი აქვს, რაც შიდა პროტესტებით არაერთხელ გამოვლინდა. უნდა დავაკვირდეთ, როგორ განვითარდება სისტემა, გამკაცრდება თუ არა, მილიტარიზდება თუ არა, ან გააგრძელებს თუ არა იდეოლოგიაზე, რელიგიურ იდეოლოგიაზე, ნაკლებად დაყრდნობას და უფრო მეტად ნაციონალიზმზე გადართვას. ბოლო რამდენიმე თვის განმავლობაში ირანის შესახებ ძალიან ბევრი სწრაფი შეფასება და ანალიზი გაკეთდა, მაგრამ ასევე ბევრად უფრო ადრე, რომლებიც სრულიად მცდარი აღმოჩნდა. უნდა თქვა, რომ ისრაელის სისტემამ ბევრი ესეთი ნარატივი და ანალიზი წაახალისიცა, ჩემი აზრით რეგიონი მიიყვანა ყველაზე მყიფე მდგომარეობამდე, რაც კი დიდი ხნის განმავლობაში ყოფილა. ეს საბოლოოდ ცუდია რეგიონული უსაფრთხოებისთვის და რა თქმა უნდა ასევე ყველა ქვეყნის უსაფრთხოებისთვის ამ რეგიონში. ამიტომ ვფიქრობ, ეს არის მომენტი, როცა უნდა შევჩერდეთ და დავფიქრდეთ, ვიფიქროთ ეროვნულ ინტერესებზე, მაგრამ ასევე რეგიონულ ინტერესებზეც. ისრაელის პრემიერ-მინისტრი მალე სიტყვით გამოვა, მაგრამ თქვენ უკვე ისაუბრეთ აქ არსებულ უსაფრთხოების მდგომარეობაზე. და ვფიქრობ, ამ რეგიონის ბევრი ადამიანი შოკირებული იყო, როცა ამერიკულ აპაჩის ვერფრენფრენზე ირანელებმა მიიტანეს იერიში. აშეთეშის პრეზიდენტმა უპასუხა, რომ მას აუცილებლობის გამო უნდა უპასუხოს და ისრაელელები დარჩნენ კითხვით, გააგრძელებს თუ არა ჰეზბოლა ისრაელზე თავდასხმებს. და თუ ირანი დაემუქრება ისრაელს თავდასხმით, როგორც ეს 24 საათის წინ მოხდა, მაშინ ისრაელს სურს შეეძლოს საკუთარი მშვიდობიანი მოსახლეობის დაცვა. მაგრამ მინდა ირანის ხალხის საკითხზე გადავიდეთ, თქვენ ამას შეეხეთ. ბევრმა აქტივისტმა საზღვარგარეთ, ვისთანაც ვისაუბრეთ, აღწერა იმედის ბრძნობა, როცა დონალდ ტრამპმა იანვარში თქვა, რომ დახმარება გზაში იყო. ეხლა მათ გძნობენ, რომ მან ეშმაკთან გარიგება დადო და ისინი მიტოვებულნი ან მოტყუებულნი არიან. როგორ ფიქრობთ, რას ნიშნავს ეს ყველაფერი იმ ადამიანებისთვის, რომლებიც ადგილზე რეალურ რეჟიმის ცვლილებას ელოდებიან? პირველ რიგში ირანი უზარმაზარი ქვეყანა 80 მილიონი მოსახლეობით და მე ამას ვაფასებ. ირანული საზოგადოების დიდი ნაწილი უკვე საკრამაოდ დიდი ხანია აპროტესტებს, ცდილობს საკუთარი ძალა და გავლენა გამოიყენოს ქვეყნის შიგნით არსებულ კონტექსტში. პრეზიდენტი ტრამპი არავითარ შემთხვევაში არ აპირებდა ირანის ხალხისთვის რეალურად დახმარების გაწევას. ეს სრულიად ნათელი იყო, რადგან დახმარება, ასე ვთქვათ, არ გამოჩნდა 6 კვირაზე მეტი ხნის განმავლობაში, მას შემდეგ, რაც ირანელებმა სასტიკი რეპრესიები გადაიტანეს 8 და 9 იანვარს.
თუ ირანში ცვლილებები მოხდება, ვფიქრობ, ეს უნდა იყოს ირანელების ხელმძღვანელობით და არა გარე ძალების გადაწყვეტილებებით. გარე ძალებს არასდროს შეძლებიათ ირანის ლიდერების რეალურად და ეფექტურად ჩამოშორება. ეს ირანის ხალხმა შეძლო. ამიტომ ვფიქრობ, რომ ირანელები ასეთ დიდ ქვეყანაში, რა თქმა უნდა, გახლეჩილები და დაყოფილები არიან. ეხლა არსებობს მოსახლეობის ნაწილი, რომელიც თვლის, რომ ისლამური რესპუბლიკა უფრო ძლიერია, რადგან მათ გადარჩენა შეძლეს ომში, რომელიც შეერთებულმა შტატებმა და ისრაელმა ერთად წამოიწყეს. და ამ მოსახლეობის ნაწილისთვის ალბათ ეს გზავნილი მიღებულია. რა თქმა უნდა, სისტემაში ჯერ კიდევ არიან გაბრაზებული ოპონენტები, რომლებმაც ეს ასევე გაიგეს. ამ სამხედრო კონფლიქტის შედეგად ირანში სისტემა გამკაცრდა და ახლა ის ბევრად უფრო ერთგულია საკუთარი გადარჩენის მიმართ. ამიტომ ვფიქრობ, საჭიროა ერთი ნაბიჯით უკან დახევა და ხელახლა გააზრება, თუ როგორ უნდა დავეხმაროთ ირანის ხალხს. დარწმუნებით შემიძლია ვთქვა, რომ ამ ომმა ირანელებს ნამდვილად არანაირად არ დაეხმარა. და ეს ომი დაიწყო იმ დაპირებით, რომ ირანელებს დაეხმარებოდნენ ქვეყნის ხელში ჩაგდებაში, საბოლოოდ კი მათ უფრო გამკაცრებული მმართველობა დაუტოვა. და კიდევ ერთხელ ეს იმიტომ მოხდა, რომ ეს ომი დაიწყო მცდარი ვარაუდებით, თითქოს ეს რეჟიმი სუსტი იყო და სწრაფად დაიშლებოდა. და ასეთი ტიპის აზროვნება უნდა გაანალიზდეს, რათა შესაძლოა ახალი გზები და ახალი სტრატეგიები გამოინახოს თავად ირანელებისთვის, მაგრამ ასევე უფრო ფართო კონტექსტში მთელი რეგიონისთვისაც.